ძეგანს არ ეცხი ჩამოხსენი და ახალი ტანგავი ბოვე. ამაღ ამ კბილებით უნდა შემოგახიო, წინა აღმდეგობის გაწევა საზრე არ აქვს. მოიცა, გაჩერდი მეჩი. მეგ ჩვენი შვილის დროსიკე. გამოსაშვები საღამო. მზად ვარ, ულამაზესი ხარ. რა და ისეთი პატარა იყო, ხელის გულზე მეტეოდა. კაილა მალე ქალი გახდება. ჯობია აქედან მიშეგო. უახ ჩემი. მადლობა, დიდი ხანია ვეძებ. დაკუნებს გაბაქნევ გამოსაშვებზე. მამა, აქ რა საკეთებ? შენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვან საღამოს არ გამოვდოვე. ატესტატის გადაცემას? არ შევეცი ატესტატს, მამიკო. როგორც იქნამ, დამპალ ქალიშვილობას დავკარგა. გამოსაშვების საღამო ამისთვის იდეალურია. ჯულის ლეპტოპი დარჩა ჩართული. ბავშვებს უთვალთვალებთ? ყველა სმაილი რაღაცას ნიშნავს. ოპა, ბადრიჯანი ყლეა, ვიცი. ისეთ რაღაცაზე შეთანხმდნენ, რაც მაგას უკავშირდება. იქნება სეუნება, სამაში ხوار წავიდეთ, კაი წავიდეთ. ო, კარგი ვარიანტი. რა? ჩვენი შვილები დაუფიქრებლად იქცევიან. როგორმე უნდა შევაჩეროთ? შეთან არ. დღეს უეჭველი მექნება სექსი. გაჩნია საღამო როგორი იქნება. ისეთი როგორიც საჭიროა. საიდგარი ყავს კარი ჩემ ხომალდ. შენი ხომალდი ჩემ ნავსადგურში შემოვა. გაგოსრდენ. გაიხსენე RIVD. რას იზამდა ვინდიზე? ხო ვამბობდი, ფორსაჟის ზღაპარია მეთქი. ცხოვრებაში ეგეთები არ ხდება, შანსი არ არის. შვილისთვის ყველაფერს გავაკეთე. შევაჯიბროთ, ვინ უფრო მეტს შეიძლება. რა პრობლემაა? მოიცადე, დალევას არ ვაპირებთ. ოყნითვის ხამ. აბა სამთვაზე, ერთი. მომისმინე, შავი გირჩევნია თუ გაუფილტრავი. კაი, მე აგირჩევ. ამ წოველს შეხედე. დავახლიეთ, დაახლები. ბოლოს ჩვენთან ხართ თუ არა? თქვენ გამო ტრაკით 5 ლიტრი დავლია. თქვენთან ვარ, აბარა.